მადლობა მინდა მოუხადო საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტს მოცემული შესაძლებლობისთვის და ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის. როგორც თქვენთვის ცნობილია, მე განვახორციელე აღმოსავლეთ პარტნიორობის მე-7 და მე-4 შედეგის შეფასება, რომელსაც წარმოგიდგენთ დღევანდელ პანელურ დისკუსიაში. პირველი პრეზენტაცია შეეხება ციფრული ბაზრების ჰარმონიზების საკითხებს. ჩატარებული კვლევის ძირითადი მიზანი გახდა შეფასება საქართველოში 2020 წლისთვის შედეგი 7-ის განხორციელების მიმდინარე სტატუსის, გამოწვევების და მიმდინარეობის. ანალიზის საფუძველზე დაინტერესებული მხარეებისთვის მომზადდა დასკვნები და რეკომენდაციები შედეგი 7-ის ეფექტურად განხორციელებისთვის, როგორც საქართველოს ევროინტეგრაციის დღის წესრიგის განუყოფელი ნაწილის. უკეთესი ციფრული მომავლის შესაქმნელად საქართველომ განაგრძო თავის ძალისხმევა და მუშაობა ციფრული ეკონომიკის და საზოგადოების განვითარების მიმართულებით, რათა გაუმჯობესებულიყო ეკონომიკური და ბიზნეს შესაძლებლობები ნდობისა და უსაფრთხოების გაძლიერების, საერთო როუმინგული სივრცის შექმნის, საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიური ინოვაციების და სტარტაპებისათვის, ხელსაყრელი გარემოს განვითარების, ელექტრონული უნარებისა და კომპეტენციების ქსელის შექმნის, ვაჭრობის და ჯანდაცვის ელექტრონული სისტემების განვითარების კუთხით. ხსენებული შედეგი მიზნად ისახავს საქართველოს მოქალაქეებისთვის, თავრობისა და ბიზნესებისთვის პანევროპული მომსახურებების ციფრულ ბაზრებზე არსებული დაბრკოლებების, ბარიერების და არათანაბარი შესაძლებლობების აღმოფხვრას და საქართველოში კორპორაციული და პერსონალური მონაცემების დაცვის უზრუნველყოფას. სასურველი შედეგია მომხმარებლებისთვის უკეთესი ფასები და არჩევანი, აგრეთვე გაუმჯობესებული გარემო ინვესტიციების მოსაზიდად, ვაჭრობისა და დასაქმების დონის ასამაღლებლად, ეკონომიკური ზრდის ტემპის დაჩქარების ხელშეწყობისა და კარგად ანაზღაურებადი ადგილობრივი სამუშაო ადგილების შესაქმნელად. როგორც მოგეხსენება, ჩვენი შეფასებითი ანგარიში მოიცავდა 2018-19 საანგარიშო წლებს და ამ პერიოდში საქართველომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა მე-7 შედეგის მიზნების შესაბამის პოლიტიკისა და ინიციატივების შემუშავების მიმართულებით და ასევე შეიმუშავა სამუშაო გეგმა 2020 წლისთვის დასახული მიზნების მისაღწევად. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ საქართველო არის ლიდერი ქვეყანა, ისევე როგორც სხვა მიმართულებებში ციფრული ბაზრების ჰარმონიზების ყველა 6-ვე მიმართულებაში და აი ამ შედეგების შესახებ, რა თქმა უნდა, დღეს მოგახსენებთ ჩვენი ანგარიშის პრეზენტაციის დროს. და როგორც გითხარით, არის 6 ძირითადი მიმართულება, რომლის მიმოხილვას დავიწყებთ პირველი, ანუ ელექტრონული კომუნიკაციების წესები და ინფრასტრუქტურა. დღეისათვის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში როუმინგის მაღალი ტარიფები მოქმედებს, რაც ამცირებს მოთხოვნას და ხელს უშლის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების 72 მილიონიან მომხმარებლებს სწრაფად განვითარებადი ბაზრის ჩამოსაყალიბებლად. შესაბამისად, ისინი ვერ იღებენ იმ სარგებელს, რასაც უფრო მაღალ სიჩქარიანი კავშირი მოუტანდათ. ამავდროულად ცოდნაზე დამყარებული ეკონომიკის განვითარებით და მეტი ინფორმაციის ხელმისაწვდომობით. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია, ანუ GNCC, შესაბამის წარმომადგენლები 2016 წლიდან იღებენ მონაწილეობას აღმოსავლეთ პარტნიორობის ელექტრონული კომუნიკაციების მარეგულირებელთა ქსელი, EAP რეგი, ესე ქვია ამ კომისიას, როუმინგის ექსპერტთა სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში, რომლის მთავარ მიზანს საერთაშორისო როუმინგული ტარიფების შემცირება წარმოადგენს. და აი ამ სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე გასული წლის ოქტომბერში მომზადებული იქნა როუმინგის რეგიონული შეთანხმების ხელშეკრულება პროექტი, რომელსაც სავარაუდოდ ხელი მოეწერება 2020 წლის ბოლოს.
ნათი აი პირველ სლაიდზე გავჩერდით პირველ ტელეკომ როლს ვინაიდან აი ეს პირველი მიმართულება ახლა რაზეც საუბრობ და აი ამ ეს შეთანხმება იყო ვალდებულება რომ 2019 წლის ბოლომდე უნდა ხელმოწერილიყო ისევე როგორც ყველა აი ამ მეშვიდე შედეგით განსაზღვრული მიზნები და აქტივობები მაგრამ სამწუხაროდ და ვერ მოხერხდა და მნიშვნელოვანი ნაწილის შესრულება და აი მე ხელშეკრულების ხელმოწერა ისევე როგორც სხვა შეუსრულებელი ვალდებულებების იგეგმება 2020 წლის ბოლომდე. ახლა რა შეეხება აი ამ ეროვნულმა კომისიამ ქართულ მობილურ ოპერატორებთან ერთად კონკრეტული შედეგი დადო, რაც გამოიხატება იმაში, რომ ლიეტუასა და ლატვიას თან დაიდო 2017 წლის ურთიერთგაგების მემორანდუმები როუმინგის ტარიფების შემცირების თაობაზე. შედეგად შედარებით შემცირდა ტარიფები ხმოვან ზარებზე, ასევე მოკლე ტექსტურ შეთხობინებებსა და როუმინგის მომსახურებებზე. 2019 წლის ბოლოს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ევროკავშირის სტრატეგიის მიხედვით შეიმუშავა ფართო ზოლოვანი ქსელების განვითარების ეროვნული სტრატეგია და მისი განხორციელების სამოქმედო გეგმა. მსოფლიო ბანკმა უზრუნველყო ტექნიკური მხარდაჭერა ფართო ზოლოვანი ქსელების განვითარების საკანონმდებლო და ნორმატიული ბაზის შესაქმნელად, რაც მიზნად ისახავდა კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას, ინვესტიციების მოზიდვას და მოსახლეობაში ციფრული უნარების განვითარებას. საქართველოში ციფრული უთანასწორობის დაძლევის მიზნით. ეს უკანასკნელი გახდა ერთ-ერთი მთავარი მიზანი აი ამ სტრატეგიის შემუშავების. ამგვარად შესაძლებელი იქნება იმ ფაქტორების გამოვლენა და აღმოფხვრა, რომლებიც ხელს უშლის მცირე და საშუალო ბიზნესების წინსვლას ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარებაში, რაც მათ მისცემ შესაძლებლობას კონკურენცია გაუწიონ ამჟამად ბაზრის დომინანტ მსხვილ სატელეკომუნიკაციო კომპანიებს. როგორც დაგეგმილი იყო, სტრატეგია დამტკიცდა უკვე 2020 წლის იანვრის თვეში. ამას ვაჟღერებ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ანგარიში ეხება 2018 და 19 წლებს, ვინაიდან ეს კონკრეტული შედეგი დაიდო, ამიტომ ვამცნობ აუდიტორიას, რომ აი ეს ვალდებულება საქართველოს შეასრულა და მოხდა აი ამ სტრატეგიის უკვე ადაპტირება და დამტკიცება სამთავრობოს ხდომაზე იანვრის თვეში. მაღალსიჩქარიანი ფართოზოლოვანი დავით დიდი ბოდიში დროს შეგახსენებთ, 5-6 წუთი უკვე გასულია და ხო საკმაოდ ნათია, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის 6 მიმართულება, ანუ ტელეკომუნიკაციები, ელექტრონულ ჯანდაცვა, ციფრული უნარები, დობა და უსაფრთხოება, საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიები, რომელიც ძალიან ვრცელი მასალაა და ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ ეხა რაზეც ვისაუბრე, ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ მოდით გავაგრძელებ და ნახოთ დროში როგორ ჩავეტევი. კი ბატონო, ძალიან მოკლედ რო შეაჯამოთ რა გაკეთდა და რა არის გამოწვევები იმ ნაწილზეც. ხო, მაგრამ აი შედეგი რაც მიიღო საქართველო თქვა და რაშიც სხვა კონკრეტული მიღწევები, იგივე 2017 წელს მიღებული იქნა ელექტრონული დოკუმენტისა და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ კანონი, რომელიც მოიცავს თავრობასთან ელექტრონული დოკუმენტების მიმოცვლას, კვალიფიციურ ელექტრონულ ხელმოწერას, კვალიფიციურ ელექტრონულ შტამპს და სავალდებულოა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და აღნიშნული კანონი ეფუძნება IAIDAS-ის რეგულაციას და თავსებადია ევროკავშირის შესაბამის დირექტივებთან. ეგ იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა აი მეშვიდე შედეგის, რომელიც ევროკომისიამ თავის დროზე აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს დაუყენა და ეს ესე ვთქვათ საქართველოს შესრულებული აქვს. რა შეეხება ელექტრონულ ვაჭრობას, აი აქ მიზნების და ღონისძიებების მნიშვნელოვანი ნაწილი შეუსრულებელი არის კონკრეტულად ელექტრონული კომერციის, ელექტრონული საბაჟოს და ეტრეიდზე. დავსვათ სლაიდი.
მისი ელექტრონული კომერციის, ელექტრონული საბაჟოს და ელექტრონული ლოგისტიკის ციფრული სატრანსპორტო დერეფნების მარეგულირებელი კანონმდებლობის ჰარმონიზაცია, აი ეს მიზნები სამწუხაროდ შეუსრულებელი აქვს საქართველოს აი 2019 წლის ბოლოსთვის და გაურკვეველია როდის მოხდება აი ამ მიზნების და ვალდებულებების შესრულება. შემდგომი სლაიდი არის ციფრული უნარები. აი ციფრულ უნარებზე გადავიდეთ. ციფრულ უნარებს რაც შეეხება, საქართველოში ჯერ კიდევ არ განხორციელებულა აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნების მეორე პლატფორმის, ეს არის ისკილი ნათია. ისკილზე დავსვათ. ქვეყნების მეორე პლატფორმის სამუშაო პროგრამაში მითითებული მიზნები დასახული ღონისძიებების უმრავლესობა. შესაბამისად, უნდა შეიქმნას ციფრული უნარების და დასაქმების ეროვნული კოალიცია, ევროპული კოალიციების მოდელის მიხედვით, ციფრული უნარების ეროვნული სტრატეგია და დაინერგოს ეროვნული ელექტრონული კომპეტენციების ჩარჩო, ევროპული ანალოგის მიხედვით. ამ მიზნების მიღწევით შეიქმნება ICT სფეროში დასანერგი 40 კომპეტენციის და 30 პროფაილის სახელმძღვანელო ციფრული კომპეტენციების, უნარების, სოდნისა და პროფესიული კვალიფიკაციის დონეებისთვის მთელ ევროპაში გასაგები საერთო ენის გამოყენებით. ელექტრონული კომპეტენციის ჩარჩო ხელს შეუწყობს ელექტრონული კომპეტენციების ევროპული ჩარჩოს შესაბამისი სტანდარტების სისტემის შემუშავებას. რაც შეეხება საინფორმაციო, აი რაც თქვენ ჰქონდათ სლაიდი ICT-ზე, შემილია მოკლედ თქვა, რომ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ჯიტა ახორციელებს სოფლიო ბანკის მხარდაჭერით პროექტს საქართველოს ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის მხარდაჭერა. პროექტი დაიწყო 2017 წელს და რომლის ძირითადი მიზანი გახლავთ საქართველოს ეროვნული ინოვაციური ეკოსისტემის გაუმჯობესება, შემდეგ სამ კომპონენტზე დაღმობით, ესენი არის ინოვაციური ინფრასტრუქტურა, ინოვაციური სერვისები და ინოვაციური დაფინანსება. აგრეთვე აღსანიშნავია უნდა ითქვას, რომ 2015 წლიდან აღმოსავლეთის პარტნიორობამ ეროვნული სამეცნიერო და საგანმანათლებლო ქსელების დახმარებით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია ქსელური ინფრასტრუქტურის შექმნის და მნიშვნელოვანი სერვისების ამოქმედების მიმართულებით. IAP Connect-ი პროგრამის ერთ-ერთ მთავარ მიღწევას წარმოადგენს მკვლევარებისა და სტუდენტებისთვის ევროპულ მონაცემთა ქსელ გიგანტთან დამაკავშირებელი მონაცემთა გადაცემის მაღალსიჩქარიანი არხის შექმნა. ბატონო დავით, დრო შეგახსენებთ, 5 წუთი გვაქვს მეორე მოხსენებას. გადავდივარ გამოწვევებზე, ნათია, ეს არის ციფრული ბაზრის ჰარმონიზაციის ფარგლებში საქართველოს დახვეწა საკანონმდებლო ბაზა და უზრუნველყო ინფრასტრუქტურის მოდერნიზება. თუმცა დაინტერესებული მხარეები ვერ ახერხებენ კანონის აღსრულების უზრუნველყოფას. აღნიშნულ სფეროში მთავრობის მხრიდან სუსტი ხელმძღვანელობის და კოორდინაციის, ასევე ახალი კანონების მიღების და ბიზნესისა და საზოგადოებისთვის შექმნილი შესაძლებლობების შესახებ ინფორმაციის არქონის გამო და ბოლო შედეგი ანგარიშის მიხედვით საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია, როგორც მოგახსენეთ, ციფრული ბაზრების ჰარმონიზების მიმართულებით და ნაწილობრივ განახორციელა მეშვიდე შედეგით განსაზღვრული მიზნები. თუმცა ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე ციფრული ბაზრის ჰარმონიზებასთან დაკავშირებით აღებული ვალდებულებების შესრულების კუთხით. საქართველომ უნდა გამოიყენოს ევროკავშირის ერთიანი ციფრული ბაზრის, არის რასაც single digital market-ი ქვია, ყველა უპირატესობა. ამ მთავრობა უფრო აქტიურად უნდა ჩაერთოს მართველობისა და კოორდინირების გაუმჯობესებაში, ციფრული ბაზრის ჰარმონიზების პოლიტიკის და სტრატეგიების შემუშავებით შესაბამი სფეროებში, სამოქმედო გეგმების მომზადებით და ეროვნული გზამკვლევების შექმნით. რათა ხელი შეუწყოს ციფრული ბაზრის ჰარმონიზების ეკოსისტემის განვითარებას ქვეყანაში. ამით პირველი ანგარიში ციფრული ბაზრების ჰარმონიზებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, ბატონო დავით. ძალიან საინტერესო იყო.
მე დროის მიხედვით მოდი ესე შევთანხმდეთ რომ დავსვათ კითხვები ან კითხვა პასუხის რეჟიმში როცა გადავალთ მერე მინდა ასევე მოუწოდოთ ჩვენს მენელებს რომ თუ კითხვები აქვთ ჩატში გასვან ეს კითხვები და აუცილებლად ჩვენ გამოვნახავთ დროს რომ კითხვებს უპასუხოთ ეხლა გადავალ პირდაპირ მეორე მოხსენებაზე ბატონი დავითის და მეოთხე შედეგიც უცებ გავიაროთ იახ კი ბატონი რო ძალიან კაცრად გაკონტროლოთ ბატონო ეს რო საიქნო ჯივართ როგორც იყვიან და შესაბამისად მეც ვეცდები რომ ძალიან მოკლე დროში ჩავეტიო აღმოსავლეთის პარტნიორობის მეოთხე შედეგის ძირითად მიზნებს წარმოადგენს ბიზნესისა და საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესება და მცირე და საშუალო ზომის კომპანიების ზრდა, რაც მიიღწევა ევროკავშირის ბიზნესისთვის, ანუ EU4 Business უკაცრავად ინიციატივის თანახმად მიღებულ რეგულაციებსა და გასატარებელ ზომებში ცვლილებების განხორციელების გზით. მეოთხე შედეგის მისაღწევად დასახული მიზნებისა და სამუშაო გეგმის შესაბამისად 2018-19 წლებში საქართველოს განახორციელა მნიშვნელოვანი სტრუქტურული რეფორმები და შეიმუშავა სხვადასხვა მცირე და საშუალო საწარმოების ხარდაჭერისა და განვითარების პოლიტიკა. მიუხედავად იმისა, რომ საოპერაციო საწარმოების უდესი წილი მოდის SME-ზე, მთავრობა აღიარებს, რომ მათი წვლილი კლიენტ შიდა პროდუქტთან მიმართებაში მოგზალებულია და ითვლება უმნიშვნელოდ. ჯეოსტატის მონაცემებით 2018 წლის მონაცემები, რომელიც არსებობს, საქართველოში არსებული კომპანიების 99.7% SME-ს წარმოადგენს. მათ ანგარიშზე არის ბიზნეს სექტორში დასაქმებობა 64% და ისინი ქმნიან 61% დამატებულ ღირებულებას. რაც შეეხება მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებს, რომლებიც უნდა იყოს ორიენტირებული ეკონომიკის სტრუქტურულ გარდაქმნაზე, ეკონომიკურ შესაძლებლობებთან ინკლუზიურ წრდომაზე, პროდუქტიულ გაუმჯობესებასა და ქვეყნის კონკურენტუნარიანი უპირატესობების ეფექტურ გამოყენებაზე. ეკონომიკური ცდის დაჩქარებისა და მათი მეტი ინკლუზიურობისათვის ინვესტიციების ხელშეწყობის პროდუქტიულობის ზრდის, კერძო სექტორში ინვესტიციებისა და დასაქმების ახალი შესაძლებლობების შექმნის მიზნით, ახორციელებს სტრუქტურული რეფორმების პროგრამას. მათ შორის გახლავთ საპენსიო რეფორმა, რომელიც განხორციელდა და დაიწყო 2019 წლის იანვარში და აქვე გეტყვით რამოდენიმე სტატისტიკურ ციფრს 717,868 მონაწილე იყო თავიდან, აი რომლებმაც ჩაებმენ აი ამ საპენსიო რეფორმაში და 2020 წლის იანვრისათვის 547 მილიონი ლარი იქნა აკუმულირებული ფონდში. ეხლა რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან რეფორმას, ეს გახლავთ PPP, რომელიც ეხება კერძო და სახელმწიფო სექტორს შორის თანამშრომლობას და რომლის შესახებ რეგულაცია შეიქმნა 2018 წელს, ეს რეფორმა მნიშვნელოვნად წინ გადადგმულია ბიჯია ისეთი მიმართულებებით, როგორებიცა პროექტების ეფექტიანობის და კერძო დაფინანსების მოზიდვა, საჯარო ფინანსების ეფექტიანობის და საჯარო და კერძო სექტორებს შორის რისკების გასიარების ხელშეწყობა, კერძო პარტნიორის ნოუ-ჰაუდან სარგებლის მიღება, ისევე როგორც საჯარო ინფრასტრუქტურის მომსახურების ეფექტიანობისა და პროდუქტიულობის ზრდა და რისკების ადეკვატური გადანაწილების ხარდაჭერა. ასევე მნიშვნელოვანი რეფორმა იყო 2017 წლის იანვარში ეს ესტონური მოდელი, რომელიც მოგების გადასახადის რეფორმას შეეხო და მთავარი ელემენტი აქ და მთავარი ღირსება ამ ესე ვთქვათ კანონის იყო რეინვესტირებულ კორპორატიულ მოგებას და გაუნაწილებელ მოგების განთავისუფლება მოგების გადასახადისგან და ეს მნიშვნელოვანი თვირთი მოეხსნა ბიზნეს და კერძო სექტორს. აქ აი ამ ღონისძიებებიდან და კიდე სხვა რეგულაციებიდან გამომდინარე და რეალური საგადასახადო ტვირთი, ანუ tax burden-ი 16.4%-დან შესულდა 9.9%-ამდე
რომელიც სოფლიო ბანკის რეიტინგი მცირე გადასახადიანი ქვეყნების ინდექს მიხედვით დაიკავა მესამე ადგილი. ბატონო დავით, თუ შეიძლება კამერა რო ჩავრთოთ, არ ჩანხართ და შეჯამებაზე რომ გადავიდეთ ერთი წუთის ფარგლებში, ძირითადი გამოწვევები, რეფორმები მიმოვიხილეთ და გამოწვევებზე რო გადახვიდეთ, რა არის ძირითადი ბარიერები SME-ის განვითარების. რაც შეეხება დასკვნებს ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება ანუ DCFTA-ის საშუალებით საქართველო ცდილობს სრულად ისარგებლოს თავისი ეკონომიკის ევროკავშირთან ინტეგრაციისთვის არსებული შესაძლებლობებით. თუმცა ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი მცირე და საშუალო ზომის საწარმოების მხარდასაჭერად ევროპულ ბაზრებთან წვდომის კუთხით. სტრუქტურულმა რეფორმებმა საქართველოს ეკონომიკა ნაკლებად მოწყვლადი უნდა გახადოს საგარეო გავლენების მიმართ და უნდა გამოიტანოს დამატებითი ეკონომიკური სარგებელი, რაც გამოიწვევს ეკონომიკური ზრდის, ინვესტიციებისა და დასაქმების სტიმულირებას. ამ ეტაპზე მთლიანობაში რეფორმები შეიძლება დადებითად შევაფასოთ, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ პროცესი აქ არ გაჩერდეს. საკითხები, რომლებიც საჭიროებს მუდმივ ყურადღებას, შემდეგია: საჭიროა მეტი ეფექტურობა ბიზნეს სექტორში არსებულ საჭიროებებზე, გამოწვევებზე უკეთესად მორგება, ინვესტიციების მოსაზიდად უფრო პრაქტიკული ინსტრუმენტების მექანიზმების შემოღება, SME-ებისთვის ფინანსებზე წვდომა, რაც მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ჩვენი ქვეყნისთვის, და მცირე და საშუალო ბიზნეს დახმარება ევროკავშირის ბაზრებზე გასასვლელად. აი ეს იყო ის სულ რაც მე მინდოდა აი ამ შედეგი 4-ის ფარგლებში, რომ მოკლედ მეთქვა თქვენთვის და გამეზიარებინა ეს მიღწეული შედეგი კვლევის შედეგად. დანარჩენი ველოდები კითხვებს და უკვე დისკუსიას. ეთილი, უღმესი მადლობა ბატონო დავით, ძალიან საინტერესო იყო ორი მნიშვნელოვანი შედეგი, რომლის წარდგენაც მოახერხეთ. მე მინდა მოვუწოდო ჩვენს მსმენელებს, რომ კითხვები დასვან, ჩატში არის რამოდენიმე კითხვა, დაუცილებლად მოვიტოვებთ დროს, რომ ეს კითხვები გავაჟღეროთ და ვისაუბროთ ამ საკითხებზე. ამიტომ მე ეხლა არ დავკარგავ დროს, უკავშირს ვერ ვაკეთებ, ძალიან საინტერესო იყო, მხოლოდ ამას ვიტყოდი და შემდეგ ნაწილში უკვე შეგვიძლია განვიხილოთ უფრო მეტად დეტალურად ეს ორი მნიშვნელოვანი შედეგი, მეოთხე და მეშვიდე. მინდა გადავიდე შემდეგ მომხსენებელზე, ბატონი გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკები, რომელიც ფინანსურ ინფრასტრუქტურას მიმოიხილავს და ამ შედეგთან დაკავშირებით მოგვაწვდის ინფორმაციას, რა არის გაკეთებული და სად არის ძირითადი გამოწვევები. ბატონო გიორგი, მე გავაზიარებ სლაიდებს და თქვენ არით, როცა. კი ბატონო, გეთქვით ხო როდის გადართო დავაწყო? ხო, მეცდები რომ მივხვდეთ. ძალიან დიდი მადლობა, ნათლიერ მოგესალმებით, მესალმები სპიკერებს და ჩვენს მსმენელებს. ძალიან საინტერესო იყო ამ თემაზე მუშაობა, თუ როგორია ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ ქვეყანაში ბიზნესი განვითარდეს. გამოიკვეთა ჩვენი კვლევის შედეგად გარკვეული ნაბიჯები, რომელიც გადადგმულია, ასევე ფობს ასევე ბარიერები და შემუშავეთ გარკვეული რეკომენდაციები, რომელიც სასურველია, რომ შესრულდეს იმისთვის, რომ უკეთესი ხელმისაწვდომობა იყოს მთლიანობაში ფინანსებზე. დავიწყოთ ზოგადი მიმოხილვით. პირველი სლაიდი საქართველოს ბანკის მიხედვით, მოიხსენოთ 2019 წლებში 4.8%-იანი საშუალო ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, რამაც გამოიწვია ის, რომ ამ 10 წლის განმავლობაში თითქმის განახევდა სიღარიბე, თუმცა კვლავ მაღალი ეს მაჩვენებელი 20.1%-ი არჩება სიღარიბე. და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ბიზნესის კეთების კუთხით, ასევე მსოფლიო ბანკის მიხედვით, კვლავ 150 ქვეყანაში შორის მე7 ადგილზე, რაც არის კარგი შედეგი. შემდეგ სლაიდზე მოცემულია ის მონაცემები, რაზეც ბატონო დავითო უკვე ისაუბრა, ამიტომ აღარ ჩაუღრმავდები ამ მონაცემებს, უკვე გავეცანით ჩვენ და გადავალ იმაზე, თუ რა გაკეთეთ. ხო, მოგიხსენებათ, რომ 2016 წლიდან საქართველომ გაამტკიცა
და ამიტომზე ახორციელებს მრავალწლიან ცირე და საშუალო საწარმოების განვითარების სტრატეგიას. ეს საწარმოები მოიხსენა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. რამდენიმე სააგენტო შეიქმნა, საჯარო უწყება, ხელებითაც ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, რომლებიც ახორციელებენ სხვადასხვა პროექტებს. ამ პროექტების განხორციელებაში შედის არამხოლოდ ინფრასტრუქტურა, არამედ ტრენინგები და ასე შემდეგ. შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. შემდეგი სლაიდი ვეუბნება იმ შესაძლებლობა, რომ საქართველოს ეკონომიკის განვითარების სამიზო სტანდარტების მიხედვით პროგრამაში აწარმოოს საქართველოს პროგრამის ფარგლებში სააგენტო საშუალებებთან დაფინანსება ტექნიკური დახმარება გაიწია. 2017 წელს 251.7 მილიონი ლარის ღირებულების 86 პროექტს, 2018 წელს 219 მილიონი ლარის ღირებულების 100 ბიზნეს პროექტს და 2019 წელს მესამე კვარტალში მდგომარეობით 166 მილიონზე მეტი ლარის ღირებულების 10 ბიზნეს პროექტს. შემდეგი სლაიდი ასევე მოიპოვეთ ჩვენ ინფორმაცია სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოსგან, რომელიც გამოყოფს სოფლის მეურნეობის პროექტებისთვის ფინანსურ დახმარებას 2016 წლიდან 2019 წლის ნოემბრამდე. 263 პროექტი დააფინანსა დაახლოებით 51 მილიონი ლარი. ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტო ფინანსური დახმარების პროგრამის ახორციელებს კომერციული და კვლევის განვითარების მიმართულებით გასცემს 5000 ლარამდე მცირე გრანტებს. 2016 წლიდან 2019 წლამდე 63 პროექტი დაფინანსდა 258.000 ლარით მთლიანობაში და ინოვაციის თანადაფინანსების გრანტებს 2018 წლიდან 60 პროექტი 8.1 მილიონი ლარით დაფინანსდა. შემდეგი სლაიდი. თუმცა ეს არის რაც გაკეთდა, მაგრამ სხვა სხვა შეფასებებით ჯერჯერობით მაინც არსებობს გარკვეული ბარიერი, მაგალითად აზიის განვითარების ბანკის შეფასებით ჯერ კიდევ არსებობს ფინანსებთან მომის ბარიერები, მიუხედავად იმ გაწეული სამუშაოებისა, რომელიც ცირე და საშუალო საწარმოების ხარდასაჭერ ამდენდე განხორციელდა, როგორც მიწოდების, ისე მოთხოვნების მხრიდან. საქართველოს ცირე და საშუალო საწარმოების ძირითადი ფინანსური წყარო არის ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, თავრობა, დონორები და ფონდები, რომლებიც ამ საწარმოებისთვის, რა თქმა უნდა, ფინანსურ დახმარებას გასცემენ. თუმცა ბანკების გარდა დაფინანსების სხვა წყაროები დაბალია, რადგან კაპიტალის ბაზარი ჯერ კიდევ განვითარებულია. აზიის განვითარების ბანკის მიხედვით ფინანსებზე ხელმისაწვდომის შემცველ ფაქტორებს შორისაა სამთავრობო პროგრამების შესახებ ინფორმაციის არ ქონდა, თავრობის პროგრამისთვის განსაზღვრული მოთხოვნებთან შედარებით არასაკმარისი მიწის ქონა და ბიზნეს გეგმების არ არსებობა. ამასთან ბევრი ფერმერი არ არის დარეგისტრირებული, როგორც იურიდიული პირი, შესაბამისად არ აქვს ფინანსური ანგარიშები, კორპორატიული ანგარიშები და მათ უწევთ რაღაცა უზრუნველყოფილი სესხის აღება, როგორც ფიზიკურ პირს, რაც ფინანსებთან წვლომას კიდევ უფრო არტულებს. შემდეგი სლაიდი. ეს თავისთავად არასახარბიელო მდგომარეობას ქმნის და 2017 წელს ეკონომიკურ თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ანგარიშის მიხედვით იურიდიული პირების 58% სესხები იყო უზრუნველყოფილი, ანუ ძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხები. შემდეგი სლაიდი. OECD-ის კიდევ ერთი კვლევის მიხედვით საქართველოში ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთია სხვა ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით, გულისხმობ ბიზნეს სესხებს. შესაბამისად, ცირე და საშუალო საწარმოებს ურჩევენ დოლარში აიღონ სესხი, რადგან უფრო დაბალია საპროცენტო განაკვეთი. ასეთ შემთხვევაში, ანუ თქვათ, იგივე დაბალი საპროცენტო განაკვეთიდან გამომდინარე, არჩევენ სწორედ დოლარში სესხის აღებას და აზიის განვითარების ბანკის მიხედვით სოფლის ბანკის სამეწარმეო გამოთვლით, რომ საპროცენტო განაკვეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რის გამოც ცირე და საშუალო საწარმოების სესხს არ ითხოვნა. როდესაც მაღალი სესხი მოგეხსენება მოთხოვნა ნაკლები. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება, ასე მიწოდების კუთხე დაბალი მოტივაცია საფინანსო ინსტიტუტებს შორის ცირე და საშუალო საწარმოების მართვის არასათანადო უნარების, ფინანსური განათლების არქონის, არაფორმალური ბიზნეს ურთიერთობების, კონტრაქტების არარსებობა, მაღალი დონის სადა ახალი ტექნოლოგიების მიმართულების გამოცდილების არარსებობისგან. აზიის განვითარების ბანკის მიხედვით ეს ერთადერთი მოსაგვარებელი პრობლემა არ არის, ძირითადად შეზღუდვები ეხება გადახდის უნარობის გაჭიანურებულ პროცედურებს, დავის გაწყვეტის, გადაწყვეტის სურთ მექანიზმებს, შეფერხების საკუთრების უფლებების დაცვისა და ბიზნესის პროცესებთან დაკავშირებით. საკანონმდებლო საქმიანობის მიმართულების სწორედ ეს არის, ანუ ეს პრობლემები სწორედ საკანონმდებლო საქმიანობის და საკანონმდებლო კუთხით არის.
შესაძლოა ჩვენ შემდეგ შევიმუშავებთ გარკვეული რეკომენდაციები და დავასრულებთ სწორედ ჩემს პრეზენტაციას ამ რეკომენდაციებით. ძირითადად და საშუალო საწარმოების წინაშე მდგარი ფინანსური ბარიერები განვითარებული ეკონომიკისთვის დამახასიათებელი პრობლემაა, რომელიც გადასაჭრელადაც უკვე არსებობს არაერთის ნაცადი ხერხი და ქვემო წარმოგვიდგენილია ძირითადი რეკომენდაციები. ფინანსური წყაროების დივერსიფიკაციის მხარდაჭერა იმისათვის, რომ მცირე ბიზნესს უნდა ჰქონდეს დაფინანსებასთან, ეს უნდა გულისხმოდეს საკანონმდებლო და მარეგულირებელი ჩარჩოს რეფორმას, იჯარით გასაგებისა და ფონების მარკის მიმართულებით, ასევე crowdfunding-ის განვითარებას. საქართველოს თავრობას მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებისა და მათთვის ფინანსებისა და ფონების გაზრდის მრავალფეროვანი პროგრამები აქვს, თუმცა არ არსებობს ამ პროგრამების მონიტორინგისა და შეფასების სისტემები პროგრამების ეფექტურობის გასაზრდელად. თავრობა უნდა შექმნას მსგავსი სისტემა. უნდა გაფართოვდეს აგროდაზღვევა საზოგადო კომპანიებთან თანამშრომლობით, ინიციატივა უნდა მოიწვიოს ყველა ტიპის აგროპროდუქტი და ბიოლოგიური ფასთან დაკავშირებული და ინსტიტუციური რისკები, ეს ფერმერების შემოსავლების სტაბილურობას უზრუნველყოფს და გაუმჯობესებს ურთიერთობას ფერმერებსა და ფინანსურ ინსტიტუტებს შორის, რაც ფერმერებს ფინანსებზე ზღვების შესაძლებლობას გაუწევს. საქართველოს მთავრობის პროგრამაში კომერციული ბანკების გარდა სხვა ფინანსური ინსტიტუტების შარტულობა არის განმშოლოვანი, ამ ეტაპზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს არ შეუძლებს თავრობის ინიციატივებში მონაწილეობის მიღება მსგავსი პროგრამები ფინანსური ინსტიტუტებისგან მოქმედ ანგარიშებს ითხოვს, რაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს არ აქვთ. მცირე და საშუალო საწარმოების განვითარების სტრატეგიაში წარმოდგენილი მიზნების მისახდელად საქართველოს მთავრობა უნდა შეაფასოს საწარმოების ფინანსური ცნობიერების გაუმჯობესების პროგრესი და გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები. ასევე მნიშვნელოვანია შემდეგი სლაიდი. უზრუნველყოს ფინანსური დახმარების სქემების შესახებ ინფორმაციის ყველა მცირე და საშუალო საწარმოების შორის გავრცელება, შეიმუშავოს ყოლის მომცველი და პროაქტიული მეორე შესაძლებლობის მიმცემი სტრატეგია განკუთვნებული მეწარმეებისთვის, უნდა შემოშარდეს ექსპორტზე ორიენტირებული ვაჭრობის საფინანსო პროგრამა გლობალურ ქსელში მცირე და საშუალო მეწარმეების შარტლობის გასაზრდელად. საქართველოს მთავრობა ექსპორტს ხელს მხოლოდ ტექნიკური მხარდაჭერის აღმოჩენით უწყობს და მცირე და საშუალო საწარმოებს ეხმარება საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობასა და უცხო პარტნიორებთან კავშირების დამყარებაში, რაც ფიქრობთ არასაკმარისია. ასევე მნიშვნელოვანია მოხდეს საერთაშორისო კომპანიების საქართველოს შემოსვლის ხელშეწყობა იმისთვის, რომ მცირე და საშუალო საწარმოებს შესაძლებლობა ჰქონდეთ ჩაერთონ გლობალურ ქსელში და შეძლონ ფინანსებთან უცხოების გაზრდა, თხილის სექტორის განვითარება, მაგალითად ფერეროს კომპანიის, თხილის კომპანიის საქართველოში შემოსვლით მოხდა და გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი, თუმცა მცირე დროის გამო აღარ შევავ დეტალებში. პრინციპში ეს არის ძირითადი რეკომენდაციები და ეს არის ჩვენი ძირითადი მოხდა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ზადო რუკოცკუკინებს. ეთილი, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ერთი მცირე შეკითხვა მინდა დავსვა, რაც ამ საკითხთან ყოველთვის აქტუალურია, ხოლმე ძალიან მოკლე პასუხი რომ გამცეთ, თუ არის სხვაობა გენდერულ ჭრილში ფინანსებზე წვდომაზე. ერთ-ერთი მოწყვლადი ჯგუფი არის ქალი ფერმერები, ქალი მეწარმეები, რომლებსაც საგარანტიო უზრუნველყოფასთან დაკავშირებით საკმაოდ სერიოზული პრობლემები უდგებათ ხოლმე. თქვენ ეს საკითხი რომ შეისწავლეთ, თუ გამოჩნდა მსგავსი გამოწვევა? ხო, გენდერული ნიშნით რომ არ მოგატყო, ჩვენ ასე ცალკე არ შეგვისწავლია, რამდენად განსხვავებულია, თუმცა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით, რომ ხელმისაწვდომობა ქალებისთვის, თქვათ, ფინანსებზე არ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, თქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მცირე მეწარმე რეგიონებში მით უმეტეს არის, სწორედ არიან სწორედ ქალბატონები, ასევე კომერციულმა ბანკებმა საერთაშორისო დონორების წყალობით შეიმუშავეს ძალიან ბევრი პროგრამა, სწორედ ხელშეუწყობს ქალი დონორ ქალი მეწარმეების და ქალებს შორის მეწარმეობის განვითარებას. მე ვფიქრობ, რომ გენდერული ნიშნით ამ მიმართულებით პრობლემა ნაკლებია, უფრო პრობლემა არის სწორედ იმ საკითხებში, რაც უკვე ჩამოთვლა. ეთილი, უღმესი მადლობა. მადლობა თქვენ. კარგით, გადავალ მაშინ შემდეგ მოხსენებელზე. დრო რომ არ დავკარგოთ, მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი კახა გოგოლაშვილი, რომელიც წარმოადგენს საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდს. ორი მოხსენებით წარდგება ბატონი კახა. პირველი არის რეგიონის შიდა ვაჭრობის მხარდაჭერა პარტნიორ ქვეყნებსა და ევროკავშირს შორის და მეორე ეს არის ტრანსევროპული სატრანსპორტო ქსელის ძირითადი სატრანსპორტო ქსელის გაფართოების გაფართოვება. ბატონო კახა, დავიწყოთ ვაჭრობით, ხომ? ვაჭრობის სლაიდი გავხსნა. კეთილი, ახლავე. კმაგ. მითხარით თუ ჩანს?
კეთილი ბატონო, კახაკ გისმენთ, როგორც შევთანხმდით, გაქვთ 15 წუთი ორ მოხსენებაზე, მოკლე-მოკლე ძირითადი შედეგები და თავარი გამოწვევები, რაც არის ამ ორი მიმართულებით ამ ორ შედეგზე და შემდეგ კითხვა-პასუხი შესაძლებლობა მიცეთ ალბათ ერთთან მაქსიმუმ ორ შეკითხვას თუ ავიღებთ ხელისაწვდომის ფორმატით ჩვენი სმენელებისგან. კარგი, დიდი მადლობა. თუ შეიძლება პირველი სლაიდი მაშინ დავაყენოთ. Ну, онда ითქოს, რომ ვაჭრობა ითვლება ერთ-ერთ უნიშნულოვანეს პრიორიტეტად საერთოდ ლენად აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივისთვის, პროგრამისთვის და ჯერ კიდევ პრაგის სამიტის განცხადებაში, რომელიც რითიც დაარსდა აღმოსავლეთ პარტნიორობა, იყო განცხადებული, რომ უნდა განვითარდეს შიდა რეგიონული ვაჭრობა, ანუ უნდა ინტეგრაციის პროცესები, ეკონომიკური ინტეგრაციის პროცესები და ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების პროცესები უნდა განვითარდეს ასევე შიგნით, რეგიონის შიგნით, არა მარტო ევროკავშირთან, ანუ არამედ ქვეყნებს შორის და ეს იყო მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და რა თქმა უნდა ევროკავშირთან ვაჭრობის განვითარებაც არის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი და ამას თანსდევს ყველა სახის თქო ღონისძიება მათ შორის ღრმა და ყოველწოცელი თავისუფალი ვაჭრობის სივრცეების გაფორმება აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოებთან ქვეყნებთან. Ну, აი ბევრი ამოცანა არის რა თქმა უნდა ამ მერვე deliverable ეგრეთ წოდებული, ანუ მერვე არ ვიცი ქართულად შედეგის დიახ, მერვე შედეგის მიხედვით მე მგონი 9 თუ 10 თუ ზუსტად მახსოვს 9 ალბათ მატჩი პირველი ამოცანა არის რომ დადებითი ტენდენცია ესე ვთქვათ განვითარდეს აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებს შორის ვაჭრობაში და აქ შეიძლება ვთქვათ რომ საქართველოს ამ თვალსაზრისით აჩვენა კარგი შედეგი, მე მგონია, შეიძლება ითქვას, რომ სანამ აღმოსავლეთ პარტნიორობის დაწყებამდე და მერეც კარგახანი, საქართველოს ჰქონდა უარყოფითი ბალანსი ამ ქვეყნებთან ვაჭრობაში, ეს გამოსწორდა, ეხლა საქართველოს თავისი ექსპორტი გაზარდა, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების რეგიონში მთლიანად და შიდა რეგიონულ ვაჭრობაში დაახლოებით გარკვეულ ბალანსს მიაღწია. Ну, აი ჩვენ თუ მივახცევთ ყურადღებას ამ იმპორტის და ექსპორტის, ასე ვთქვათ, მონაცემებს, ჩვენ ნახავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი შუაში როარი საერთო იმპორტი დაახლოებით 2.5-ჯერ მეტია ვიდრე საერთო ექსპორტი საქართველოსი მთლიანად სოფლიოსთან მიმართებაში, ამ ქვეყნებთან მიმართებაში საქართველოს იმპორტის და ექსპორტის დაახლოებით მილიარდზე ცოტა მეტია, მილიარდ 100.000 დაახლოებით და 50-50-ზე, ანუ ესე იგი ბალანსი არის მიღწეული. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პრინციპში საქართველოსთვის აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონი არის საკმაოდ უფრო ადვილად მისაწვდომი ბაზარი თავის საქონლისთვის, ვიდრე ვთქვათ მსოფლიოს სხვა რეგიონები, მათ შორის თუ გნებავთ ევროკავშირიც. თუ შეიძლება შემდეგი სლაიდი. ჩატში შემოდის შეკითხვები და ვაკრავებ. მაგრამ აქვე მინდა ერთი რაღაცას გავუსვა ხაზი წინა სლაიდთან მიმართებაში, რომ იკლებს, ეს რა წლების განმავლობაში იკლებს იმპორტი ამ ქვეყნებიდან და ეს ალბათ იმის ბრალია, რომ იზრდება იმპორტი რუსეთიდან და რუსეთი პრაქტიკულად კონკურენციას უწევს ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს, პოლიტიკურ პარტნიორ ქვეყნებს, ვიტყოდი, აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებს. ეს ჩემი აზრით ცუდი ტენდენციაა და საჭიროა მეტი ალბათ თანამშრომლობა და ურთიერთობა და პრობლემების გამოვლენა იმისათვის, თუ როგორ გავზარდოთ იმპორტი. ყოველ შემთხვევაში ის აუცილებელი იმპორტი, რომელიც გვჭირდება, როგორ შეივსოს უფრო ამ ქვეყნებიდან, ვიდრე რუსეთიდან. იმიტომ რომ სამწუხაროდ აქ ეკონომიკა აბსოლუტურად განცალკევებული პოლიტიკისგან არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არის დაკავშირებული რისკებთან, მათ შორის ეკონომიკური რისკებთანაც. ეხლა მეორე ამოცანა ზოგადად დადებითი ტენდენციები საერთო ექსპორტის მაჩვენებელში პარტნიორი ქვეყნებიდან ევროკავშირში, განსაკუთრებით DCFTA-ის ქვეყნებიდან. აი აქ საქართველოს ექსპორტი ევროკავშირში, რა თქმა უნდა, გაიზარდა დაახლოებით 57%. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ მონაცემები არის ძალიან, ასე ვთქვათ, არა
არაზუსტი, იმიტომ რომ და თუ ავიღებთ მაგალითად სტატისტიკურ მონაცემებს, მაგალითად ევროკავშირის, აბსოლუტურად განსხვავდება საქართველოს მონაცემებისგან. საქართველოს მონაცემები ეყრდნობა უფრო დოლარის, ესე ვთქვათ, კურსზე არის გათვლილი და მისგან იქიდან ითვლის, ესე ვთქვათ, იმებს თავის ექსპორტ-იმპორტ ძირითადად, მაშინ როდესაც ევროკავშირი ამას ახორციელებს ევროში და ამიტომ ხშირად ჩვენი რეპორტინგი ეგრეთ წოდება დაანგარიშგება აი ამ მიმართულებით განსხვავდება ძალიან ევროკავშირი ამბობს რომ მაგალითად არ გაიზარდა აბსოლუტურად იმპორტი ევროკავშირის ექსპორტი საქართველოში და მართლა ევროში მართლა ესეა თუ ჩვენ ნახავთ და დოლარში თუ ჩვენ ნახავთ ამ სამწუხაროდ აქ სლაიდებში ყველაფერი ვერ გადმოვიტანე რაც ისედაც მქონდა მაქვს ვთქვათ უფრო ფართო ანგარიში თუ დოლარებში ნახავთ გაზრდილია ევროკავშირის იმპორტიც საქართველოში მაგრამ ჩვენი ექსპორტი კი ცალსახად არის გაზრდილი ოღონდ ევროს ესე ვთქვათ იმეებში ევროს მონაცემებში არის სადღაც 30%-ის ფარგლებში და 57% არის გაზრდილი თუ დოლარით დავითვლით, ანუ დოლარის მონაცემებში და ეს არ არის ცუდი რა თქმა უნდა, მაგრამ აი 5-6 წლის განმავლობაში ესეთი ზრდა მაინც და გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ დავიწყეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ვარდნიდან, ანუ 2013 წელს იყო საკმაოდ მაღალი, შემდეგ მოხდა ვარდნა და აი ვარდნიდან არის ათვლილი ეს 57%. ასე რომ ძალიან დიდი ესე ვთქვათ რაღაც ზრდა ჩვენ არა გვაქვს. აღნიშნა კიდევაც ამასთანავე ევროკომისიის პრეზიდენტმა სულ ორი დღის წინ არა უკაცრავად ორი კვირის წინ თავის გამოსვლაში რომ ყველაზე დიდი ზრდა აქვს უკრაინას და მას სხვა შორის ბელარუსს, მაგრამ ნუ საქართველოსაც არ აქვს დიდი ზრდა. ნეგატიური მომენტი ახლა აქ ის არის, რომ ჩვენი ექსპორტი ევროკავშირში ძირითადად არის ნედლეული და ესე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის ზოგიერთი საქონელი, მაგალითად ახლა ღვინო, რა თქმა უნდა, არის და იზრდება, მაგრამ აი ნედლეული და პირველადი გადამუშავების საქონელი, ეს არის ძირითადი ექსპორტი და ჩვენ ვერ ვიყენებთ, ამიტომ ძალიან დიდ შესაძლებლობას, რომელსაც იძლევა ეს DCFTA, რომელიც განსაკუთრებით ჩვენ დიდ მოგებას გაგვიყვანდა თუ შევძლებდით მაგალითად სამრეწველო საქონლის გატანას, ეს რომ ეს გადამუშავებული საქონლის გატანას ევროკავშირში და დაუბეგრავად შეტანას მის ბაზრებზე. შემდეგი თუ შეიძლება. ევროკავშირის სანიტარული და ფიტოსანიტარული ორგანოების მიერ უფლებამოსილი კომპანიების რაოდენობის შემდგომი ზრდა შესაბამისი ზომების ეკვივალენტურობის დადგენის პროცესის დასაწყისის მიზნით ევროკავშირის მიერ სურსათისუნებლობის ზომების აღიარება. ანუ აქ ორი მომენტი არის, ერთი რომ კი ზრდა შეინიშნება 15-დან ცოტა მეტი ალბათ უკვე, მე როცა ვიკვლევდი 3 თვის წინ დაახლოებით ამას, იყო 15-16 ორგანიზაცია, რომელიც იყო დარეგისტრირებული ევროკავშირში. ეს ეხება რა თქმა უნდა ძირითადად ორგანიზაციებს, რომლებიც აპირებენ კაცრავად ცხოველური წარმოშობის პროდუქტებს, ხომ არა? ცხოველური წარმოშობის, დიახ, მადლობთ და მეხმარი. ცხოველური წარმოშობის პროდუქტების გატანას ევროკავშირში და მათ ჭირდებათ რეგისტრაცია, ამიტომ იქ ესე იგი არის ესეთი DCFTA იძლევა საშუალებას, რომ მოხდეს რეგისტრაცია პირდაპირ საქართველოში, მაგრამ ჯერჯერობით ეს ვერ ხდება და ამისთვის არის საჭირო სწორედ აღიარება მათი მხრიდან ამ პროცედურების, ანუ ეკვივალენტურობის დადგენა ჩვენი ზომების და აღიარება. აი ეს პროცესი ჩემის კვლევით არ მიმდინარეობს სათანადოდ, ანუ ჩვენ როგორც ჩანს ჯერ არ აქვს ისეთი მნიშვნელოვანი ინტერესი და საექსპორტო სიმძლავრეების შესაძლებლობები ევროკავშირის გასატანად და რატომღაც ეთქობა არა ვარ დაინტერესებული რომ სტრაფად მოხდეს აღიარება, მაგრამ არიან კომპანიები რომელსაც ეს ჭირდებათ და გასაგრძნობი ცირი და საშუალო ბიზნესი ეს აუცილებლად ჭირდება, ამიტომ ბევრად უფრო იაფი და უფრო მარტივად მოხდება ევროკავშირში გატანა. ეს არ მიმდინარეობს, მაგრამ ევროკავშირში თვითონ რეგისტრაციის რიცხვი იზრდება. ოღონდ სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ რეგისტრირებული საკმაოდ ბევრი კომპანია ყავს უკვე შედარებით, ну იმს არ საერთოდ არ ქონდა და ეხლა 15 დაახლოებით 15 კომპანია, მაინც ექსპორტი მათ მიერ ხორცი
ხორციელდება ძალიან ცოტა და იშვიათად, ეკლექტურად, ანუ ერთ წელს ხორციელდება, მეორე წელს არა და ასე შემდეგ. ანუ ვერ ვიტყვით, რომ მაგალითად იგივე ვთქვა, შავი ზღვის თევზი გაგვიხსნეს ჩვენ, მაგრამ განხორციელდა ერთ-ერთი ექსპორტი და მერე შეჩერდა დროებით და არ ვიცი, ვერ აკმაყოფილებენ შესაბამის ევროკავშირის სტანდარტებს კომპანიები. იგივე ხდება თაფლზე მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ლაბორატორიაც გვაქვს და ყველაფერი, ანუ აი ჰომოგენურობის მოთხოვნას, პარტიის ჰომოგენურობის ამას ვერ აკმაყოფილებენ და აი აქ მისაქცევია ყურადღება. მე მგონი სახელმწიფო უნდა ითამაშოს უფრო აქტიური როლი ამაში და უფრო მეტად დაეხმაროს მეწარმეებს, რომ მოახდინონ ამის, ესე ვთქვათ, შესრულება და შესაძლებლობების გამოყენება. თუ შეიძლება შემდეგი სლაიდი. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ანუ აქ შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ევროკავშირი არის ყველაზე დიდი ინვესტორი, ახლა საქართველოში დაახლოებით ნახევარი ინვესტიციებისა მოდის ევროკავშირიდან და ჩვენი უარყოფითი, ესე ვთქვათ, ის არის, რომ ბოლო ორი წელია ინვესტიციები მცირდება საქართველოში. სერიოზულად შემცირდა 2018 წელს და 2019 წელსაც იყო შემცირება. მანამდე ჩვენ იზრდებოდა და პრაქტიკულად გავედით 2007 წლის დონეზე, თითქოს თითქმის მიმაღ ციეთ, მაგრამ შემდეგ კეთრად ისევ შემცირდა და არ ამგონია რომ 2020 წელს ინვესტიციები გაზრდილიყო ამ კოვიდის და საერთაშორისო კრიზისის ფონზე. ამიტომ უნდა მივაქციოთ ყურადღება ინვესტიციების ზრდას და კიდევ უფრო მეტი ინვესტიციების მოზრდის შესაძლებლობა არის ალბათ ევროკავშირიდან DCFTA-ის გამო ალბათ და ესე ამოცანა. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა, მაგრამ იქნება ცოტა კიდევ გადავიდეთ რეკომენდაციებზე. სულ ათი გვაქვს პლენამუზეს ამდე და ხო, თან ძალიან ესეთი მოცულობითი თემები არის ორივე და ამიტომ ცოტა მიჭირს, მაგრამ კარგით. ერთობლივად უნდა უზრუნველყო ბაზართან წვდომის გაზრდა სახელმწიფო შესყიდვების დისციპლინა. Ну, აქ შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო შესყიდვებში ჩვენ შედარებით კარგად გვაქვს საქმე და ჩვენი კანონმდებლობა საკმაოდ სწრაფად უახლოვდება ევროკავშირის კანონმდებლობას, ასევე დაშვება არის საკმაოდ ღია ევროკავშირის, ასე ვთქვათ, და სხვა ქვეყნების კომპანიებისა ჩვენ შესყიდვების ტენდერებში, შიდა შესყიდვების ტენდერებში. ამასთან პრიორიტეტულ სექტორებში ნორმატიული დაახლოებისა და ინსტიტუციური პოტენციალის ზრდის მიღწევა, ბაზრის ზედამხედველობის ჩართვით, რაც იძლევა შესაბამისობის შეფასების ინდუსტრიული პროდუქციების აღიარების ACAA შეთანხმებაზე მოლაპარაკების გამართვის საშუალებას. Ну, აქ შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში ჩვენ აქამდე კარგი ტემპით მივიდოდით ამ ჰარმონიზაციის თვალსაზრისით, ანუ საკანონმდებლო დაახლოების თვალსაზრისით, თუმცა ჩემი მე რაც შევამოწმე ვთქვათ სამოქმედო გეგმები, ძალიან ბევრი რეგულაცია, რომელიც 2020 წელს და 2021 წელს უნდა მოხდეს მისი ადაპტირება, ანუ მისი ევროკავშირის სიმასთან შესაბამისობაში მოხვანა, გეგმაში არ იყო შეტანილი და დაწყებული არ იყო თითქოს, უფრო სწორად ანგარიშებში არ იყო დათქმული რომ დაწყებული. ამიტომ აი აქ მე ცოტა მეშინია, რომ შეიძლება რაღაც ჩამორჩენა ვაჩვენოთ ამ მიმართულებით. და რაც შეეხება ბაზრის ზედამხედველობას, აქ ჯერ კიდევ პრობლემები არსებობს აშკარა, პრაქტიკული პრობლემები არის, მიუხედავად იმისა, რომ მოხდა რეორგანიზაცია, შეიქმნა სპეციალური ინსტიტუტი, რომელიც ახორციელებს ბაზრის ზედამხედველობას და არის საკანონმდებლო ბაზა, ასევე განსაკუთრებით აღნიშნავდი პროდუქტის საერთო უსაფრთხოების კანონს და ასე შემდეგ. ამოცანა შემდეგი, უფლებამოსილი ეკონომიკური ოპერატორის, ასე ვთქვათ, საკითხი, კერძო DCFTA საბაჟო ორგანოებისთვის ამ პროგრამის, ესე ვთქვათ, შექმნა კერძო DCFTA-ის ქვეყნებში. DCFTA-ის ქვეყნებში თავსებადი ეკონომიკური ოპერატორის, უფლებამოსილი ეკონომიკური ოპერატორების პროგრამის დანერგვა, რაც იძლევა ორმხრივ ვაჭრობის საბაჟო პროცედურების შემდგომი გამარტივების, ესე ვთქვათ, გამარტივებაზე დიალოგის დაწყების საშუალებას. Ну, აქ უნდა ვთქვა, რომ პრინციპში საქართველოს ეს ინსტიტუტი შექმნილი თავადა აქვს, ოქროსიაც აქვს შექმნილი, უკვე დიდი ხანია, ისიც აი უფრო ადრე დაიწყო ამის შექმნა, ვიდრე DCFTA, ესე ვთქვათ, ამოქმედებოდა. ასე რომ, მაგრამ სამწუხაროდ შეთანხმები არ აქვს გაფორმებული და არ არის მიღწეულია ესეთი ურთიერთაღიარება რეგიონის ქვეყნებთან და მეზობელ ქვეყნებთან და აქ უკვე არ ვიცი ვისი ბრალია, ძნელი დასადგენია, მაგრამ საჭიროა მეტი ალბათ ძალისხმევა და მუშაობა იმისათვის, რომ ყველა ქვეყანასთან იყოს ახლა აღიარებული ოპერატორი.
შემდეგ ამოცანა ქვეყნები ვალდებული არიან დაასრულონ ტრანზიტის საერთაშორისო პროცედურების შესახებ კონვენციასთან მიერთება. ესე იგი, მინდა ვთქვა, რომ ამ კონვენციასთან მიერთებული ჯერ არ ვართ და სამწუხაროდ პირველადი კანონმდებლობა თანხმედრაშია, როგორც ვთქვათ, ექსპერტიზამ დაადგინა, ჩატარდა საერთაშორისო მათ შორის ექსპერტიზა და მეორადი კანონმდებლობა ჯერ არ არის შესაბამისობაში მოყვანილი, ამიტომ იმისთვის, რომ ჩვენ ვთქვათ შეუერთეთ ამ კონვენციას. ამიტომ აქ საჭირო კიდე მუშაობა. ამოცანა საქონლის ვაჭრობის ტრანზიტის საერთო პროცედურების გამარტივების შესახებ 97 წლის კონვენციასთან დაახლოების trade facilitations-თან დაკავშირებული ეს შეთანხმება პროგრესის მიღწევა 2020 წლისათვის, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი საბაჟო კოდექსი პრაქტიკულად ასახავს ამ მოთხოვნებს და სრულად შეესაბამება, ნუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კონვენციის მოთხოვნებს პრაქტიკულად ვასრულებთ. შემდეგი მე მგონი დავასრულე რეკომენდაციები. ხო, ნუ რეკომენდაციები ალბათ მე საუბრის დროს უკვე პრაქტიკულად გავაჟღერე, ყველაფერი ის რაც მე გავაჟღერე, აქ არის უბრალოდ ესენციურად გადმოტანილი. კი ბატონო, მაშინ დროს აღარ დავკარგავ და მე-13 შედეგზე გადავიდეთ უცებ. დიახ, ტრანსპორტი. ძალიან საინტერესოა როგორც ყოველთვის ბატონო. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა. რამდენი ხანია უკვე 90-იანი წლებიდან დაწყებული ევროკავშირი ცდილობს თავისი პანევროპული ქსელების და დერეფნების გავრცელებას შავი ზღვის რეგიონში. შავი ზღვის რეგიონი შეიყვანეს კიდევაც ამ არეალში, პანევროპული სატრანსპორტო არეალის ეს თქვა ზონაში, ერთ-ერთ მეოთხე ესე ვთქვა არეალად და პრინციპში ამის განხორციელება დაიწყო აღმოსავლეთ პარტნიორობის რეალურად აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ესე ვთქვა განხორციელებასთან ერთად და აი აქ უნდა ითქვას, რომ 2030 წლამდე, 2018 წელს ევროკავშირმა მიიღო პროგრამა, შეუთანხმა ყველა აღმოსავლეთ პარტნიორების ყველა სახელმწიფოს აი ამ ტენტის კორიდორის, უბრალოდ ტენტის ტრანსევროპიან ნეტვორკის გავრცელება აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში. ეს ეხება როგორც სარკინიგზო, ასევე საავტომობილო, ასევე საავიაციო მიმოსვლას, ეხება ასევე საზღვაო და შიდა, ესე ვთქვათ, შიდა საწყლოსნო, ესე ვთქვათ, გადაზიდვებს და ტრანსპორტს. და აი აქ ჩვენთვის თქვა ყველაზე აქტუალური თემები არის, რა თქმა უნდა, საგზაო ტრანსპორტი და სარკინიგზო ტრანსპორტი, რომელზედაც ევროკავშირმა გამოგვიყო საკმაოდ დიდი თანხები, დაახლოებით 3 მილიარდამდეა გამოყოფილი, მარტო საქართველოს რო ავიღოთ, ეხა იმისთვის, რომ განვითარდეს ეს დერეფნები, ანუ ჩვენ ამ დერეფნების განვითარება მოგცემ შესაძლებლობა შევუერთეთ ევროკავშირის შავ ზღვასთან მოსულ დერეფნებს. 4 დერეფანი არის, რომელიც მოდის შავ ზღვასთან, ეხა ძალიან შორს არ წავალ ამაში, მათ შორის უკრაინაშიც, რუმინეთში, ბულგარეთში და თურქეთში. და ყველა ამ დერეფნებს ჩვენ რო შევუერთეთ, ამისთვის უნდა გამანვითაროთ ჩვენი სარკინიგზო მიმოსვლას კარგად და ნუ შევუერთეთ ხარისხობრივად, ხარისხიანად, ისე რომ გამტარუნარიანობა იყოს მაღალი, სისწრაფე იყოს მაღალი და უსაფრთხოება იყოს მაღალი ჩვენი დერეფნების. აი აქ მე მინდა ვთქვა, რომ ტენტის პროექტებში ევროკავშირმა გამოყო ორი, ესე ვთქვათ, ორი ძირითადი ეტაპი. ერთი არის 2020 წლამდე უნდა სტრაფი პროექტები განხორციელებულიყო, მათ შორის ლოჯისტიკური ცენტრები. ეხა მე უკვე სლაიდებს ისე ძალიან ისე არ გავყვები, შევეცდები მოყვე. ლოჯისტიკური ცენტრები მაგალითად ქუთაისსა და გორში და არა, სადახლოზე უკაცრავად, მაგრამ ასევე ხიდების აშენება, დამთავრება გზების, რომლებიც აერთებენ აზერბაიჯანთან და სომხეთთან თავისი ხიდებით და თავისი გზებით, ესე ვთქვათ, ტრასებს. სამწუხაროდ ეს პროექტები ჯერ არ არის დასრულებული და თუ გავავრცელებთ სლაიდებს, ვთქვათ, მე შემიძლია გაჩვენოთ დასკვნები. ესე იგი, აი მაგალითად, რაც შეეხება არა რეკომენდაციები არ გვინდა. კარგით, მაშინ მოკლედ ვიტყვი, დრო აღარა გაქვთ ალბათ, ხო? ძალიან მოკლედ ვიტყვი იმას, რომ მაგალითად რკინიგზას რაც შეეხება, პრაქტიკულად დასრულებულია 90% არის, ესე ვთქვათ, დასრულებული, რაც 20%-ით გაზრდის რკინიგზის სიჩქარეს, მაგრამ მაინც გადავაცილეთ, ჩვენ უნდა დაგვესრულებია რკინიგზა 2020 წელს, მაგრამ როგორც ჩანს 2021 წელს დასრულდება რეაბილიტაცია. მაგრამ რაც შეეხება მაგალითად აღმოსავლეთ დასავლეთ მაგისტრალს, იქ არის ძალიან ბევრი მონაკვეთი
საკითხები, სადაც ევროკავშირის დაფინანსებით და არა მარტო ADB-ს დაფინანსებით და აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით და ასევე მსოფლიო ბანკის არის დიდი პროექტები, რომლებიც სამწუხაროდ ზოგი გადაიდო, ზოგი იწელება, ზოგი ერთი დამთავრდა, მართალია, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ სადღაც ნახევარზე მეტი პროექტებისა არის დროში გადატანილი, ანუ დედლაინები ვერ სრულდება. მიუხედავად იმისა, რომ 2020 წლამდე ვთქვათ გვაქვს ჩვენ ვადა ძალიან ბევრ პროექტებზე, ანუ ეტაპობრივად გამოცხადებული რაც იყო, ჯერ არ არის ზოგიერთებზე ტენდერები გამოცხადებულიც კი. ამიტომ აქ თლიანად ინფორმაციაში, ვისაც აინტერესებს, უფრო ნახავს მეც. ეხლა რაც შეეხება საავიაციო მიმოსვლას, იქ ჩვენ რატიფიცირებული გვაქვს და პრაქტიკულად ჰარმონიზაცია გატარებული არის კანონმდებლობის საავიაციო ტრანსპორტთან დაკავშირებულის და ამიტომ ჩვენ ველოდებით ევროკავშირის მხრიდან რატიფიცირებას open air-ის ეგრეთ ღიაცის შეთანხმებისა. შიდა საწყვეტო ტრანსპორტი ჩვენ არ აგვაქვს, ამიტომ ეს ჩვენთვის არ არის ადეკვატური. რაც შეეხება გზების უსაფრთხოებას, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი ნაბიჯები გადაიდგა წინ, მაგრამ მაგალითად ადგინდა ის ადგილები, სადაც უფრო მეტი სარისკო ადგილებია, black spots points ეგეთ წოდებული, და იქ მეტი ესე და ყურადღება ექცევა, იქ ვიდეო კამერები, იქ სხვადასხვა ნიშნები და ასე შემდეგ, გაორმაგებულია ეს ყურადღება, მაგრამ ცუდად, მე მგონი თლად კარგად არ მიმდინარეობს public, აი მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების საკითხი, განსაკუთრებით ახალგაზრდა მსხოლები, რაც არის საჭირო რომ განვითარდეს. რაც შეეხება ვთქვათ ტექნიკურ რეგულაციებს, ტექნიკურ დათვალიერებას, ვიცით რომ აქ არის პროგრესი მიღწეული, დაწყებულია პირველი ეტაპი, მაგრამ ჩვენ ჩამორჩენა გვაქვს მაინც, ჩვენი დაპირება იყო რომ თლიანად აღვადგენდით ტექნიკურ რეგლამენტების ტექნიკურ დათვალიერებას, ოღონდ ეს არ არის ბოლომდე გატარებული. Ну, ჯერჯერობით ეს არის ამასთან დაკავშირებით. თლიანობაში მინდა ვთქვა, რომ საერთოდ უმნიშვნელოვანესი საკითხი არის ტენტის კორიდორის განვითარება საქართველოს მომავლისთვის, ეკონომიკური მომავლისთვის და პოლიტიკური, ესე ვთქვათ, თვითდამკვიდრებისთვისაც, და ალბათ საჭიროა ეს ათვისება მოხდეს. უნდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ ევროკავშირი თავის ესე ვთქვათ, თავის ანგარიში სწორედ იმაზე მიუთითებს, რომ საქართველოსთვის ერთ-ერთი სუსტი წერტილი არის აბსორბცია, ანუ ათვისება საერთაშორისო დახმარებების, რომლებიც საკმაოდ ბევრი გვაქვს, საკმაოდ დიდი გვაქვს, 3 მილიარდზე მეტი მაგალითად გამოყოფილი ევრობანკიდან და რამდენიმე კიდე სხვა საერთაშორისო ორგანიზაციიდან, რომელთა ათვისება არ ხდება ასე ვთქვათ გეგმაზომიერად იმ ჩარჩოებში, რომელშიდაც საჭირო არის და იმ დროის ჩარჩოებში. დიდი მადლობა უკაცრავად თუ გადავაჭარბეთ რომ. ერთელი უღმესი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. მე რადგან კითხვები არის შემოსული, ვეცდები რომ გავაჟღერო კითხვები. ბატონ კახაგუგულაშვილთან არის ერთ-ერთი შეკითხვა, გივისილაგაძე კითხულობს, თქვენ ახსენეთ რეგულაციების დაუკმაყოფილებლობა, მაგალითად აფლის ჰომოგენურობა, და თქვით რომ აუცილებელია სახელმწიფოს მეტი ჩართულობა ამ კუთხით. შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ, რა მხრივ უნდა იაქტიუროს ხელისუფლებამ? ფენი მისამართით არის ბატონო კახა ეს შეკითხვა. რომელ რეგულაციებზე საუბარი უკაცრავად? მაგალითად თაფლის ჰომოგენურობა, ან რეგულაციების დაუკმაყოფილებლობა. ხო, დიახ. გასაგებია. Ну, თაფლთან დაკავშირებით ეს ყველასთვის ცნობილი საკითხია ის, რომ ჩვენ სახელმწიფომ საკმაოდ ბევრი გააკეთა, მაგალითად დააფინანსა, ну, დონორების დახმარებითაც, რა თქმა უნდა, დააფინანსა ლაბორატორია, რომელიც პრაქტიკულად ყველა კომპონენტს იკვლევს, რომელიც საჭიროა ევროკავშირში ექსპორტისათვის, გარდა მგონი ერთი კომპონენტისა, რომელიც ხდება უცხოეთში იმის, ვთქვათ, იმის დადგენა, სტანდარტის, ვთქვათ, შემოწმება, მაგრამ ძირითადად გამარტივებული აქვს მეწარმეებს. პრობლემა არის ის, რომ ჩვენი მეურნეობები არის, აი მაგალითად სკების მფლობელები და თაფლის ბიზნესში ჩართული მეურნეობები არიან ძალიან პატარა და ისინი ჰომოგენურ, ანუ ერთფეროვან თაფლს ვერ აკეთებენ. იმიტომ რომ ისინი, ვინც ექსპორტს ახორციელებენ, ისინი აგროვებენ სხვადასხვა მეწარმეებისგან, ეს თაფლი შემდეგ იდება ერთ პარტიაში და გააქვთ საზვარზე, მაგრამ იქ ადგენენ, რომ განსხვავებულია. იმისათვის, რომ ამის მოხდეს ამის ექსპორტი, ალბათ საჭირო არის რაღაცნაირად
განსხვილება, რაც ვთქვათ, პრობლემა არის ყველა სხვა სფეროში, საქართველოსში სოფლის მეურნეობის განსხვილება მეურნეობების და სტანდარტის მიღწევა, ერთიანი სტანდარტის მიღწევა ყველა, ვთქვათ, აი ამ მეურნეობებში, რომელთაც უნდათ ექსპორტის განხორციელება. ეს არის თაფთან დაკავშირებით, რაც არის, რაც მაგალითად თევზთან დაკავშირებით იგივე პრობლემა, იგივე არა, მაგრამ ცოტა სხვანაირი პრობლემა აღმოჩნდა თევზის ექსპორტთან დაკავშირებით, ამდენდროს ჩემთვის ცნობილია. ბატონ კახა, ბოდიშ გიხდით, რომ გაწყვეტინებთ ორ წუთში უნდა დაუბრუნდეთ საერთო ოთახში და რომ გაითვალისწინოთ უბრალოდ. კი ბატონო, მე პასუხი პასუხებს ვაძლევ, მადლობთ. კი ბატონო. მადლობთ. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო კახა, თუ ნებას მომცემთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ძალიან მოკლედ მე შევაჯამებ ფაქტთან დაკავშირებულ საკითხზე. მართლა ესეთი ძალიან სერიოზული გამოწვევაა, ზოგადად ცხოველური წარმოშობის ექსპორტი ევროკავშირის ერთიან ბაზარზე, არა მხოლოდ თაფლი სულ ახლახანს 2 წელი არა დაემატა ჩამონათვალს ცხოველური წარმოშობის პროდუქტების, რისი გატანაც შეიძლება ევროკავშირის ერთიან ბაზარზე, თუმცა ზოგადად ვეტერინარია და ვეტერინარული კეთილსაიმედოობა კვლავ რჩება დიდ გამოწვევად და 2028 წლამდე გრძელდება რეგულაციები, რიცით გარდამავალი, ასე ვთქვათ, მოთხოვნები, რაც არის შესაძლებელი. ძალიან რთულია თაფლის სექტორში მიკვლევადობის დანერგვა და ქონდა მსდელობა სახელმწიფოს, ქონდა თქვენ როგორც აღნიშნეთ ბატონო კახა, კოოპერირების მხარდაჭერის მიმართულებით პროგრამები, სპეციალური პროგრამები იყო სკების მხარდასაჭერად და მეფუტკრეების დასახმარებლად. შემდეგ სახელმწიფო ასევე აი ჰომოგენურობას მინდა გამოვეხმაურო კუპაჟირებისთვის, კოოპერატივებისთვის თაფლის ჩამომსხმელ ქარხანაზე ასე თქვა, დიდი ინვესტიციები ჩაიდო, ინფრასტრუქტურა განვითარდა, თუმცა მაინც ჯერ სექტორი საჭიროებს სერიოზულ რეფორმირებას, იმიტომ რომ არ არის მოწესრიგებული აი ეს ფუტკრის მოვლასთან, მიკვლევადობასთან და ფუტკრის მომთაბარეობასთან დაკავშირებული მთელი რიგი საკითხები. საბოლოო ჯამში ეს იწვევს იმას, რომ მეწარმეს მეფუტკრეს ადგილობრივ ბაზარზე უფრო ძვირად შეუძლია თაფლის გაყიდვა, ვიდრე ევროკავშირის ბაზარზე იმხელა კონკურენციაში შესვლა და არ უღირს თორე უფრო ისეთი ნიშა რო იყოს, სადაც უფრო მეტ ფასიან ნიშაზე შეძლებს გაყიდოს, ალბათ ავტომატურად როგორც ხდება ხოლმე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სექტორის განვითარებას რომ მიყვება ხოლმე, ისე განვითარდება და თანაც შიდა ბაზარზე ფასი საკმაოდ მაღალია, ამიტომ ძალიან დიდი სტიმულიც არ გააჩნიათ იმისი, რომ ექსპორტზე გაიტანონ. კი ბატონო, სწორედ ეს საკითხები არის ერთ-ერთი გამოწვევა დღეს, რომ იყოს ორიენტირი იმაზე, რომ მაღალი სტანდარტის შესაბამისი პროდუქცია გაკეთდეს უწყვეტი ერთგვაროვანი მიწოდების უზრუნველყოფით და შემდეგ ნელა მოწესრიგდება ეს საკითხები. კეთილი, თუ ვინმე გვაქვს შეკითხვა, სადღაც 1 წუთი გვაქვს ავტომატურ პრინციპში გავდივართ უკვე, მაშინ ის გადამჩენია დაგემშვიდობოთ დროებით. გადავართ ახლა პლენარულ სესიაზე, შევაჯამებ გამოსვლა.